გამარჯობა, ეს ჰეშტეგია პირველი სოციალური მედია პროექტის საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში დღეს გადაცემას გავუწყობთ ჩვენ მალხაზ რეხუაშვილი და მარიამ ტაკიძე. გამარჯობა და მოკლედ გაგაცნობთ დღევანდელ ჰეშტეგებს. გადაცემის პირველ ნაწილში საქართველოს ყოფილი ელჩი გაერთიანებულ სამეფოში გიორგი ბადრიძე ჩაგორთვება და ვისაუბრებთ ორ ქვეყანას შორის გაფორმებულ ხელშეკრულებაზე, ნატო საქართველოს ურთიერთობებსა და საგარეო პოლიტიკის მიმართულებით მომხდარ სხვა მოვლენებს. შემდეგი ჰეშტეგი საურსესა და ბათუმის ამერიკული კუთხის საერთო პროექტზე საფულში მცხოვრები ქალების ხმა იქნება. ინგა გორგილაძე და ლია ფუტკარაძე შემოგვიერთებიან და პროექტის შესახებ მეც გვიამბობენ. გუშინ 21 ოქტომბერს 30 წელი გავიდა ბერლინის კედლის დანგრევიდან. გადაცემის განმავლობაში ჩვენ ამერიკის ხმის ჟურნალისტის ანი ჩხიკვაძის მიერ მომზადებულ თემატურ სიუჟეტსაც ვიხილავთ. აქვე შეგახსენებთ, რომ გადაცემა პირდაპირ ეთერშია ჩვენს Facebook გვერდზეც, სადაც შეგძლიათ გვადევნოთ თვალყურით და თან მოგწეროთ თქვენთვის საინტერესო საკითხები და ჰეშტეგები. მაშასე სანამ გადავიდოდეთ პირველ თემაზე, მანამდე ამერიკის ხმის სიუჟეტი წარვადგინოთ. ზუსტად 30 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც დაეცა ბერლინის კედელი, ძალიან სიმბოლური თარიღია. შეიძლება ითქვას, რომ გაერთიანდა არამარტო ევროპა, არამედ მსოფლიო, ხო, იმ მომენტში, რომელსაც ყოფდა ეს კედელი. ვნახოთ ამერიკის ხმის სიუჟეტი, ანი ჩხიკვაძის სიუჟეტი ამ თემაზე და დაუბრუნდებით ეთერში. Mr. Gorbachev, tear down. ბატონო გორბაჩოვ, დაანგრიეთ ეს კედელი. მოუწოდა რონალდ რეიგანმა მიხეილ გორბაჩოვს ბრანდენბურგის ჭიშკართან სიტყვით გამოსვლისას. რეიგანის გამოსვლიდან ბერლინის კედელი ორ წელში დაეცა, რასაც ცივი ომის დასასრული საბჭოთა კავშირის დაშლა და გეოპოლიტიკური რეალობის რადიკალური შეცვლა მოხდა. მეორე მსოფლიო ომის შემდგომ ბერლინი ორად გაყოფილი ქალაქი იყო. აღმოსავლეთ ბერლინიდან დევნილები დასავლეთში გადასვლას ცდილობდნენ, რაც საბჭოთა ხელისუფლებას არ მოსწონდა. დაახლოებით 3.5 მილიონი ადამიანი საიმიგრაციო შეზღუდვების დარღვევით დასავლეთ გადავიდა. სწორედ ამიტომ მოსკოვმა 1961 წელს სასრულს გასწრივ 140 კილომეტრის სიგრძის და 3 მეტრის სიმაღლის კედლის აშენება დაიწყო. 1961-89 წლებში 100,000-მდე ადამიანი ეცადა კედლის გარღვევას. დაახლოებით 200 მათგანი დაიღუპა. ჩვენ დასავლეთში უსაფრთხოებისა და ეკონომიკური კეთილდღეობის კუთხით დახმარების კვალდაკვალ იქნებოდა ეს მარშალის გეგმით თუ სხვა გზებით. არასდროს დაგვიკარგავს რწმენა, რომ გერმანელი ხალხი შიშს გადალახავდა. იქნებოდა ეს რონალდ რეიგანი, რომელმაც კედლის დანგრევისკენ მოუწოდა, თუ ჯორჯ ბუშ უფროსი, რომელიც საუბრობდა ერთიან და მთლიან ევროპაზე. თუმცა ის, რაც მოხდა, მხოლოდ ხალხმა შეძლო. 1980-იანი წლების ბოლოს 10,000-ობით ადამიანი აღმოსავლეთ ევროპაში დემონსტრაციებს მართავდა და მოსკოვიდან თავისუფლებას ითხოვდა. რამდენიმე კვირიანი სამოქალაქო პროტესტის შემდეგ წნეხის შედეგად აღმოსავლეთ გერმანიის კომუნისტურმა პარტიამ 1989 წლის 9 ნოემბერს გადაწყვიტა, რომ მის მოქალაქეებს დასავლეთში გადასვლის საშუალებას მისცემდა. ამ განცხადების შემდეგ კედლის ორივე მხარეს უამრავი ადამიანი შეიკრიბა. კედელი დაინგრა, რასაც ერთი წლის შემდეგ გერმანიის გაერთიანება მოყვა. ჩვენი ლოგიკა ის იყო, რომ გუჯეროდა. ერთიანი დემოკრატიული გერმანია სწორდა კრიტიკულ როლს ითამაშებდა. თუმცა გვინდოდა გერმანიის გაერთიანება მომხდარიყო ევროპულ და ტრანსატლანტიკურ სტრუქტურებში, ევროკავშირისა და ნატოს მეშვეობით. ეს გერმანიის აღმოსავლეთ და დასავლეთ მეზობლებისთვის გარანტიების მიცემას უკავშირდებოდა. სამი ათწლეულის შემდეგ ევროპასა და შეერთებულ შტატებში პოლიტიკური მდგომარეობა მნიშვნელოვნად შეიცვალა. ორივე კონტინენტზე ლიბერალური დემოკრატია გამოწვევის წინაშეა. გერმანია დღეს ევროპის სამყარო სახელმწიფოა, თუმცა აღმოსავლეთსა და დასავლეთ შორის პოლიტიკური და ეკონომიკური განსხვავებები ჯერ ისევ იგრძნობა. დღეს ჩვენ ხელახლა უნდა ავაშენოთ სოფლიოში ჩვენი შეერთებული შტატების როლის და ადგილის იმედიანი ხედვა. ასევე უნდა მოიქცეს ევროპაც. თუ 1989 წელი იყო წელი, როცა შიში გადაელახა, დღეს შიშით მანიპულაციამ ჩვენ დაგვაშრო და ეს უნდა დავამარცხოთ. ვაშინგტონმა გერმანიის გაერთიანებაში ცენტრალური როლი ითამაშა, თუმცა დღეს ორ ქვეყანას შორის ურთიერთობა დაძაბულია და ტრანსატლანტიკური თანამშრომლობის მომავალი ბუნდოვანებითაა მოცული. ანი ჩხიკვაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. ჩვენ დაუბრუნდით ეთერში, ვიხილეთ სიუჟეტი, რომელიც ამერიკის ხმამ მოამზადა ბერლინის კედლის დაცემის შესახებ და შეგვიძლია გავაგრძელოთ გადაცემა. და ჩვენი შემდეგი ჰეშტეგი იქნება სოფლად მცხოვრები ქალების ხმა. ქალების სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებისა და ცნობიერების ამაღლებისთვის წამოწყებულ პროექტს არასამთავრობო ორგანიზაცია საურსა ბათუმის ამერიკულ კუთხესთან პარტნიორობით ახორციელებს. უნდა აღნიშნოთ, რომ პროექტში მონაწილეობის მიღება შეუძლია ხულოს მუნიციპალიტეტში მცხოვრებ გოგონებსა და ქალებს. უფრო მეტ დეტალს გვეტყვიან ჩვენი სტუმრები ლია ფუტკარაძე და ინგა გორგილაძე. ლია არის საურსას დამფუძნებელი, მობრძანდით სტუდიაში, ხოლო ინგა გორგილაძე არის აღნიშნული პროექტის ერთ-ერთი კურსდამთავრებული. მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, და მადლობა, რომ საინტერესო პროექტს ახორციელებთ.
და ჩვენ შეგვიძლია უკვე დავიწყოთ დეტალების შესახებ საუბარი. ლია, პირველ რიგში თქვენგან გვაინტერესებს პროექტის შესახებ რომ მოგვიყვეთ, რას გულისხმობს, დავაზუსტებ რომ ეს არ ტარდება პირველად და რა არის ამ პროექტის მთავარი მიზანი, ასე ვთქვათ. კიდევ ერთხელ რომ მოგესალმოთ, მივესალმოთ თქვენს მაყურებელს და რაც მნიშვნელოვნად დიდი მართლა მადლობა რომ თანამშრომლობთ ჩვენთან. ასევე უნდა გადავუხადოთ მადლობა თუმცა ამერიკულ კუთხეს და ამერიკის ხალხს საქართველოს იმისათვის რომ გვაძლევს საშუალებას გავაგრძელოთ ჩვენი საგანმანათლებლო პროგრამები რომლებიც უშუალოდ მიზანმიმართული ადამიანების სოციალურ-ეკონომიკური გაძლიერებისათვის. ჩვენი პროგრამა სოფლად ცხოვრები ხმა უკვე განვახორციელოთ ხულოს ქედასა და შუახევის მუნიციპალიტეტში ამ პროგრამის 30 მონაწილე უკვე გახდათ კურსდამთავრების პროგრამების კურსდამთავრებულები. ამ ეტაპზე სოფლაცხოვრები ქალების ხმა განხორციელდება ხოთხულოს მუნიციპალიტეტში დაუსაქმებელ ქალებისათვის და გოგონებისათვის, რომლებიც 25-დან 45 წლამდე ასაკის გახლავთ და ამ პროგრამის ძირითადი მიზანი გახლავთ, რომ ქალთა და გოგონათა სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობა გაუმჯობესდეს და თუმცა უშუალო ამოცანები გახლავთ, რომ შექმნათ ხულოს მუნიციპალიტეტის საინტერესო ჯგუფები, რომ ქალებმა და ახალგაზრდა გოგონებმა შეძლონ თავიანთი პროფესიული საჭიროებების სწორად გამოხატვა და რაც მნიშვნელოვანია, მათ შეძლონ განათლებას და ფინანსური ხელმისაწვდომები, ხელმისაწვდომა გაიზარდოს და ასევე ჩვენ შემოგვაქვს ახალი ინოვაცია, რაც ამ პროგრამაში ნერგავთ, ეს არის რომ დაინერგოს არაანაზღაურებადი სტაჟირების პროგრამა წარმატებული ქალებისათვის და უშუალოდ მიღებულ ცოდნის, ასე რომ ვთქვათ, პრაქტიკაში გამოყენება შეძლებენ უკვე სტაჟირების პროგრამის მეშვეობით. ინგასთან მექენა შემდეგ კითხვა, პრინციპში როგორც კურსდამთავრებულს პაპალია მაგწერა როგორია ეს პროექტი. თქვენ რა გამოცდილება გაქვთ ამ პროექტთან დაკავშირებით? რა ისწავლეთ, რა შეცვალა თქვენ ცხოვრებაში და როგორი იყო მდე და შემდეგ რო აგვიწეროთ ამ პროექტს? პირველ რიგში მადლობას მოგასალმებთ ეთერში მოწვევისათვის. მინდა ეთერში სარგებლო და მადლობა გადავხადო ქალბატონ ლიას და მის ყველა პარტნიორს და მის გუნდს. რაც შეეხება პროექტს, ეს იყო 6-თვიანი პროექტი, რომელიც იყო სიკეთით ჰუმანიზმითა და დიდი мотиваციით ახსავსე პროექტი. პროექტამდე თუ იყავი რამე შებოჭილი ან რაღაცა ისეთი მახასიათებდა, მინდა აღნიშნო, რომ პროექტამდე ყველა ის დადებითი მოხდი, ყველა ის სიკეთე, რომელიც უშუალოდ მე წამიყვანს წინ. პროექტი იყო ყველანაირად კარგი, იმიტომ რომ ითვალისწინებდა არაერთ კუთხეს, არამედ მრავალფეროვანი იყო. გვიტარდებოდა სხვადასხვა ტრენინგები, შემდეგ გავაკეთეთ საინიციატო ჯგუფები და უშუალოდ ჩვენ ვახორციელებდით იმ ტრენინგებს, რაც ჩვენ გვიტარდებოდა. რამაც დიდი გამოცდილება მოგცა ჩვენ, უფრო თავდაჯერებულები გავხადა და უფრო მეტად ვისწავლეთ ჩვენი განათლების რეალიზაცია. ინგა, საინტერესოა კონკრეტულად როგორც ლია მაგაჩნა, რამდენიმე მუნიციპალიტეტს მოიცავს, თქვენ კონკრეტულად რომელ მუნიციპალიტეტს წარმოადგენთ და დიახაი, რა იყო თქვენი მუნიციპალიტეტისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი რა მიმართულების, ასე ვთქვათ, გასაძლიერებლად გამოიყენებთ ამ პროექტის ფარგლებში შეძენილ უნარჩვევებს? ესეც ძალიან საინტერესოა. კი, მინდა აღვნიშნო, რომ ხულოს მუნიციპალიტეტი როგორც მოგესალმებათ, მაღალმთიან აჭარას მიეკუთვნება და ძალიან კარგია მაღალმთიანი აჭარის მცხოვრებთა ქალბატონებისთვის ასეთი პროექტები და არ დამზარდება საორსასთვის მადლობის გადახდა და ეს გამოგვადგება არამედ ყველა კურსდამთავრებულს იმაში, რომ ჩვენ რაიმე შეცვალოთ ჩვენს მუნიციპალიტეტში, თუნდაც გადაწყვეტილებაში მივიღოთ მონაწილეობა, კიდე მრავალი სხვა კუთხით შევხედოთ მუნიციპალიტეტს. ანუ მოკლედ რომ ვთქვა, ანუ ქალები გამოვიდნენ ასპარეზ და იყოთ აქტიურები. აქტიურები. თქვენთან ერთად ერთი კითხვა იმდა. ჩვენ ასე ვისაუბრებთ კურსდამთავრებულს, რომელიც თავის გამოცდილებას გვიზიარებს. თქვენ რო გითხრათ, აი ეს გამოხმაურებები, რასაც კურსდამთავრებულებისგან იღებთ, როგორია? თქვენ როგორ შეაფასებდით რა გავლენა ითამაშა ამ პროექტმა კონკრეტული ქალებისთვის, თუნდაც რაღაც სტიგმების და სტერეოტიპების დაძლევაში?
კი ბატონო, ერთგვარი ჩვენსაც თან დიდი მუხტია, როდესაც ჩვენი კურსანთმთავრებულები ახდენენ თავიანთი ცოდნის, ასე ვთქვათ, რეალიზებას ისევ თავიანთ მუნიციპალიტეტში და არა მარტო თავიანთ მუნიციპალიტეტში, იმიტომ რომ ჩვენ ვიხილეთ საკმაოდ დიდი ტრანსფორმაცია ქალების, ასე ვთქვათ, როგორც იმისათვის, რომ პიროვნულად განვითარებულიყვნენ და ასევე პროფესიონალურად განვითარებულიყვნენ. ხო, პირველი რაც აღნიშნავდი, როცა სტიგმებს და სტერიოტიპებს საუბრობთ, აი თავიდანაც ქონდა ამაზე საუბარი, რომ თუ ადამიანმა თვითონ არ განახორციელა რაიმე ცება, ან მიმართა შესაბამის აქტივობას, ეს სტერიოტიპი არ დაიმსხვრევა და ჩვენ ნახეთ ამ ქალები, რომლებმაც იპოვეს საკუთარ თავში ძალა, რომ თავიანთი ხმა უფრო აქტიურად წარმოჩენილიყო მუნიციპალიტეტში, ისინი უკვე, რაც აი დიდი ტრანსფორმაცია იყო ის, რომ ისინი უკვე აქტიურად ერთვებიან სხვადასხვა საგანმანათლებლო პროგრამებში, უკვე დაინახეს თავიანთი როლი, თუ სად შეიძლება მოიძებნოს ის გარემო, სადაც შეძლებენ სოციალურ ცვლილებებს. აი სოციალურ ცვლილებებს ხო და მხოლოდ გენდერ თვალსაზრისით არ საუბრობთ, საუბრობთ ისევ და ისევ კარული განვითარების მიმართულებით, მოსწავლეებთან ურთიერთობით, მათთვის სხვადასხვა აქტივების განხორციელებით და რაც მნიშვნელოვანია, უკვე თავისი როლის დანახვა ეკონომიკურ ასპარეზზე, ხო, თავისი წილი, პასუხისმგებლობა ოჯახის კეთილდღეობისათვის, რაც სავსებით, ასე რომ ვთქვათ, მისაღები და აუცილებელია, იმიტომ რომ ჩვენი პროექტის პროგრამში ყოველთვის ვეუბნებით ჩვენს ქალებს, რომ აუცილებელია ის არჩევანი, რომელსაც მივიღებთ, იყოს ჩვენი არჩევანი და საორსამ ბათუმის სამკუთხესანთან შეძლო ის, რომ ქალებმა უკვე დაინახეს, თუ სად შეიძლება გაწოლების მიღება იყოს მნიშვნელოვანი, მაგორც მათი ხმა და ასევე რა არჩევანი არსებობს და რა შესაძლებლობები არსებობს ირგვლივ მათივე განვითარებას. ასე რომ მე ვფიქრობ, ეს ტრანსფორმაცია იმოდენად ხელშესახები იყო, რომ ეს პროგრამა გაგრძელდა, უფრო მიიღო სხვა ხასიათი იმ და გამომდინარე უკვე სტაჟირების პროგრამის ინტეგრირება შეუძლებელით, დაემატა სხვადასხვა მოდულები ისე საჭიროებიდან გამომდინარე, დავამატეთ სასწავლო მოდულებს ბიზნეს გეგმისა და საგრანტო პროექტების წერის მოდული, ასევე ტექ უნარები, რომელიც უფრო ინფორმაციულ და საკომუნიკაციო მოდულს თავაზობთ, რომ საბაზო უნარები განივითარონ ქალებმა და რაც მნიშვნელოვანია, საჭიროდან გამომდინარე ასევე მივხვდით, რომ კარიერული განვითარების მოდული ცალკე უნდა შევიტანოთ იმისათვის, რომ 25-დან 45-მდე ქალებმა უკვე შეძლონ თავით ვიწრო სპეციალიზირება მოახდინონ და ასე ვთქვათ აქტიური, ასე ვთქვათ საბაბი კონდეთ იმისათვის, რომ მათი ხმა უფრო თამამი, უფრო მყარი და რაც მნიშვნელოვანია, თავიანთი კეთილდღეობისათვის იყოს მიზნად მიმართული. ლია, თქვენ ძალიან ბევრი მიმართულება ჩამოთვალეთ, რამდენადაც მუშაობთ პროექტის ფარგლებში. საინტერესოა, წინასწარ იკვლევთ თუ რა საჭიროებად გას კონკრეტული მუნიციპალიტეტის წინაშე, თუ ეფუძნებით ერთგვარად უკვე პროექტის მონაწილეებისგან წამოსულ გამოხმაურებებს, თუ ისინი რას ხედავენ, რა არის მნიშვნელოვანი მათი მუნიციპალიტეტის გასავითარებლად. ძალიან კარგი კითხვა, იმიტომ რომ ნებისმიერ ტიპის პროექტი, რომელსაც გეგმავთ მხოლოდ იდეას არ ეფუძნება, ეს იდეა, რომელიც მრუნველობას გულისხმობს, ეფუძნება იმ საჭიროებს, რომლებიც ქალებს გააჩნიათ. პირველ ეტაპზე, რა თქმა უნდა, კვლევების საფუძველზე, თუ რა ხდება აღნიშნულ თინაჭარაში, რა მიმართულებით უნდა ვიმუშაოთ ქალებთან იმისათვის, რომ უფრო აქტიურად გამოვიდნენ სოციალურ და ეკონომიკურ საგანმანათლებლო ასპარესზე, ასევე ვეფუძნებით მათ უშუალოდ მოთხოვნებს. ჩვენ წინასწარ ავედით, ჰქონდა შეხვედრა უშუალოდ ქალებთან, მათგან იყო მოტივაცია, რომ სწორედ ბიზნეს გეგმისა და პროექტების წერის მეთოდები და უფრო ეფექტური მეთოდები გვესწავლებინა, ამიტომაც ინტეგრება გავაკეთეთ და ასევე რაც მნიშვნელოვანი იყო, მაშინ როდესაც ქალი გათვისებირებს, რომ მე მინდა, მე შრომის უნარიანი ვარ და მე მინდა, რომ ჩემი შრომის უნარიანობით შევძლოს იგეთის მოტანა, მაშინ უკვე ხედავთ, რომ საჭირო უკვე იდენტიფიცირება კონკრეტული სფეროსი, იქნება ეს სოციალური აქტივიზმი, სოციალური მედია, იქნება ეს ფინანსური განათლების მიმართულება, იქნება ეს შრომითი ურთიერთობების მიმართულება და ასე შემდგომ. ყოველ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ისევ ტოვებთ ჩვენ საწარმოებში გასულის მეტყველების კვირეულს იმისათვის, რომ სოფლად ცხოვრება ქალებმა შეძლონ, დაინახონ რეალური მაგალითები, რომ სოფლში ბედნიერად ცხოვრება შესაძლებელია, აქტიურად ცხოვრება შესაძლებელია და ბიზნეს იდეების სტიმულირება და ასევე პროფესიული სწავლების, ასე ვქოთ, სტიმულირება ან პოპულარიზაცია მოვახდინოთ მუნიციპალიტეტში. ასე რომ ვფიქრობ, რომ ორივე კომბინაციას ვიყენებთ იმისათვის, რომ საბოლოოდ შედეგები 6 თვეში საკმაოდ ეფექტური იყოს და ხელშესახები იყოს მათთვის. ინგა, შენ მიგეთ კითხო ამ პროექტთან დაკავშირებით, თუ ურჩევდი სხვა შენს თემში მცხოვრებ ადამიანებს მიიღონ მონაწილეობა მსგავს პროექტებში და რატომ ურჩევდნენ შენ რა გასწავლა ასეთი ამ პროექტმა, რის გამოც რაც გინდა რომ სხვა ქალებმაც ისწავლონ შენს ირგვლივ? ჯერ იმიტომ ურჩევდი, რომ საერთოდ შეხვდება ისეთი გუნდი, რომელიც
ყველანაირად დადებითია და კეთილგანწყობილია ყველა სფეროში და მეგობრობს ყველა მის კურსდამთავრებულთან, ამიტომ ურჩევდი როგორც ადამიანურობად. შემდეგ იმიტომ ურჩევდი, რომ ისწავლის თავიანთ საკუთარ თავში პოვის ძალას, გახდება თავდაჯერებული ის რო ხმა ას არიღებდა ოდემეს მე რაღაცა გადაწყვეტილების მიღებაში, ეს აღარ გაუჭირდება. მითუმეტეს რომ ჩემ მე რომ მონაწილეობდი მაშინ არიყო რაღაც რაღაცები დეტალები, ახლა ჩაოსვეს სტაჟირების პროგრამა, რაც ძალიან დიდი სტიმულია და ყოველას ურჩევ რომ მხოლოდ ეგღირს. ურჩევდი იმიტომ რომ ის კურსები, რაც ტრენინგების სახით იყო, ძალიან მრავალფეროვანია, ბევრ ცოდნას შეიძენს, რაც გამოადგება მომავალში თავისი განათლებისა და თავის განათლების რეალიზაციაში. მე უბრალოდ ჩავერთვებოდი, ხო, რა უკვე ჩვენის პროგრამა გამოცხადდა, ანუ პროგრამაში მოწევის მიღება, ანუ საკონკურსო სხვა საბიჭო ფორმა უკვე ღია ყველასათვის. აღნიშნა, რომ ჩვენ უკვე ვიყავთ ერთი პირველი საინფორმაციო შო ჩავატარეთ ხულოს მუნიციპალიტეტში, ეხლა 29 ოქტომბერს გვექნება ორ ადმინისტრაციულ ერთეულში ასევე საინფორმაციო შეხვედრა, საციხურსა და ყინჩაურის ადმინისტრაციულ ერთეულში. აუცილებელი არის, რომ ადგილზე მოვიდნენ ქალები, მე იმისათვის რომ უფრო დეტალურად გაეცნო თუ რა იქნება ეს პროცესი, სწავლების პროცესი რამდენხნიანი იქნება, როგორ მოხდება მათი ჩართვა და ყველა ეს დეტალურად პროექტს შეეხება. ამიტომაც ვისარგებლობთ თქვენი ეთერით და მიმართავ ქალებს, რომ მოვიდნენ, არა მარტო ქალებს, ოჯახებს, რომლებიც დაინტერესებულია განვითარებით, მობრძანდნენ და ესწრონ მიიღონ უფრო დეტალური ინფორმაცია პროექტის შესახებ. და რაც მთავარია, ვფიქრობთ, რომ ერთ-ერთი ასე ვთქვათ მაგალითი გახლავთ ინგა და არა მარტო ინგა, ჩვენ ყავს ქალები, რომლებიც უკვე საინცო ჯგუფებში მუშაობენ და უკვე აქტიურად იღებენ მონაწილეობას ასევე ვახსენდი იმ სტიგმებსა სტერეოტიპების დამსხვრევაში, რომელიც ერთგვარი შეზღუდვა განვითარებისთვის, ხო? კი ბატონო. კი ბატონო. პრინცესა შეგვიძლია ერთად ერთ კითხოსაც დავსვა, მაგრამ ის ნეორ თუ აპირებთ გაფართოებას ამ პროექტის, იმიტომ რომ იმავე პრობლემას ჩვენ ხვდებით არამარტო ფულოში, ან არამარტო ხელვაჩაურში, არამედ არც არამარტო აჭარის რეგიონში, თუ აპირებთ რომ მსგავსი იდეებით გაცდეთ კონკრეტულ მუნიციპალიტეტებში. კი ბატონო, ვიტყოდი რომ საორსა დაარსების დღიდან სასაც განხორციელებული პროექტები არ არის ერთჯერადი, პირიქით ეს არის ძალიან ხანძლი ბატონო, ან მრავალჯერადი პროგრამები არის, რომელიც გამოყენება მხოლოდ აჭარის რეგიონში, რომ გეგმოთ რომ აჭარის რეგიონის გარეთ გავიდეთ, სამისოთ არის მოთხოვნები, ან სხვადასხვა რეგიონი აქვს წერენ უშუალოდ, რომ როდის ჩამოხვალთ ჩვენთან, აუცილებლად პირდები მათაც ჩვენ ჩავალთ მანდატს, იმიტომ რომ ჩვენი პროგრამების შედეგები მხოლოდ და მხოლოდ უშუალოდ მონაწილეების არა ოჯახების ასე ვთქვათ ერთი დღეობას ერგება, ამიტომაც აუცილებლად გავაგრძელებთ და იმოდენად გავაგრძელებთ, რომ ჩვენ გვინდა საბოლოოდ რომ აი თუ გინდ ქალებისთვის განათლებაზე და ფინანსზე ხელმისაწვდომა ისე გაიზარდოს, რომ თვითონ იყვნენ მოტივირებული, რომ ჩაერთონ მოხალისეობრივ პროგრამებში, სტაჟირების პროგრამებში და ასე შემდგომ, ასე რომ მადლობა დიდი. მადლობა თქვენ. მოგზანტით, დაგემშვიდობებით და პრინციპში დაუძრებით შემდეგი თემისკენ, ხო? კი ბატონო. ჩვენ სტუდენტებიდან ლია ფუტკარაძე და ინგა გორგელაძე კურსდამთავრებული შეგძლეთ დავხვდეთ. მადლობა. მადლობა თქვენ მოგზანებისთვის და ჩვენ შეგვიძლია დაუძრათ პრინციპში შემდეგი ჰეშტეგის #scan ეს თემა ჩვენ დავაანონსეთ გაცემის დასაწყისში. გვინდოდა ეს თემა გქონოდა და ამ თემით გაგვიხსნა, თუმცა რიგი ობიექტური მიზეზების გამო მეორე თემად გადავიტანეთ. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა დავით ზალკალიანმა დიდი ბრიტანეთისა და ჩრდილოეთ ირლანდიის გაერთიანებულ სამეფოსთან გაფორმებული შეთანხმების შესახებ გააკეთა განცხადება. ამასთან კვირის განმავლობაში საქართველოს საგარეო პოლიტიკის მიმართულებით სხვა მნიშვნელოვანი ფაქტებიც მოხდა. დღევანდელი ჩვენ სტუმარი გიორგი ბადრიძე იქნება საქართველოს ყოფილი ელჩი გაერთიანებულ სამეფოში და მასთან ერთად შევაჯამებთ ამ ფაქტებს. ვისაუბრებთ ნატოზე, ბრიტანეთსა და ბათუმის პორტში ახლახან შემოსულ სამხედრო გემზე. გიორგი ბადრიძე უკვე ხაზია. მოგესალმებით ბატონო გიორგი, როგორ გესმით ჩვენი ხმა? დიდი მადლობა, რომ დრო გამონახეთ და მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. პირველ რიგში, ბატონო გიორგი, სანამ საქართველოს საგარეო პოლიტიკა სანამ საქართველოს საგარეო პოლიტიკაზე გადავიდოდეთ და დაიწყებდეთ საუბარს, თქვენ ხართ ბრიტანეთის პოლიტიკის ერთ-ერთი
ექსპერტი და მინდა გითხოთ ბრექსიტის შესახებ რა ვითარება ახლა ბრიტანეთში და როგორ ველოდებით მოვლენების განვითარებას გაერთიანებულ სამეფოში. მადლობა მოწვევისთვის. ბრექსიტის პროცესი წარმოუდგენლად გაიწელა, უკვე 3.5 წელია რაც ჩატარდა რეფერენდუმი, რომელზედაც ბრიტანეთის მოქალაქეების უმრავლესობამ გამოთქვა სურვილი, რომ გამოსულიყვნენ ევროკავშირიდან, მაგრამ რეფერენდუმის გამარჯვების შემდეგ აღმოჩნდა, რომ მის ინიციატორ მხარეს არ ჰქონია არანაირი წარმოდგენა თუ პირველი, როგორ უნდა გამოვიდეს რა პირობებით და მეორე, როგორი ურთიერთობები უნდა ჰქონდეს გამოსვლის შემდეგ ევროკავშირთან. შედეგი ის არის, რომ ბოლო 3.5 წლის განმავლობაში ბრიტანეთის პარლამენტმა განიხილა ყველანაირი შესაძლებელი გარიგება ევროკავშირთან და ყველას წინააღმდეგ მისცა ხმა. წინა პრემიერ-მინისტრმა, მაგალითად, ტერეზა მეიმ, სამჯერ ვერ გაიტანა თავისი შეთანხმება საკუთარ პარლამენტში, რომელშიც მას თითქოს ჰქონდა უმრავლესობა. დღეს, აი ახლა ჩვენ რომ საუბრობთ, ბრიტანეთის პარლამენტი უკვე მეორეჯერ განიხილავს ახლანდელი პრემიერ-მინისტრის ბორის ჯონსონის გეგმას ევროკავშირიდან გამოსვლისას და რით დამთავრდება ეს ფაზა, წინასწარ ვერავინ ვერ იტყვის. ფაქტი არის ის, რომ როგორც აღმოჩნდა, ბევრი მიზეზი, რის გამოც მოქალაქეებმა ხმა მისცეს გამოსვლას, ბევრი დაპირება აღმოჩნდა დაფუძნებული წმინდა პოპულიზმზე და როდესაც საქმე მიდგა უკვე პრაქტიკულ განხორციელებაზე, არავის ჰქონდა ხალხისთვის მისაღები გეგმა, რომელსაც ექნებოდა უმრავლესობა პარლამენტში. ასე რომ ჯერ კიდევ ყველაფერი შესაძლებელია, ამ მომენტისთვის პრაქტიკულად შეუძლებელია წინასწარმეტყველება იმისა, თუ როგორ განვითარდება მოვლენები ხვალიდან. როგორც თქვი, ამ მომენტისთვის მორიგი პრემიერ-მინისტრი ცდილობს პარლამენტში გაიტანოს ევროკავშირთან უკვე შეთანხმებული გეგმა გამოსვლის. ბატონო გიორგი, ჩვენ ასევე გვაინტერესებს თქვენი მოსაზრება იმ სტრატეგიული შეთანხმების, პარტნიორობის შეთანხმების შესახებ, რომელიც საქართველოსა და გაერთიანებულ სამეფოს შორის გაფორმდა. როგორ შეაფასებთ, რა როლს თამაშობს მსგავსი ურთიერთშეთანხმების დოკუმენტები ორი ქვეყნის მეგობრობისა და პარტნიორობის მიმართულებით? მოხარული ვარ, რომ ასეთ დოკუმენტს ხელი მოეწერა ლონდონში. ეს წარმოადგენს ბუნებრივ გაგრძელებას, ერთგვარ ევოლუციას იმ ძალიან ჭიდრო პარტნიორული ურთიერთობებისა, რომელიც საქართველოს მიერ დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ არსებობს დიდ ბრიტანეთთან. უნდა გვახსოვდეს, რომ საქართველოს პირველი რესპუბლიკის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მხარდაჭერიც 19-21 წლებში სწორედ დიდი ბრიტანეთი იყო, ანუ ისინი უფრო გვიან შემოვიდნენ, 18-ში არ ყოფილან, მაგრამ ეს არის ერთგვარი გაგრძელება ტრადიციის, რომელმაც საქართველოს ევროკავშირის შემოდგენლობაში ბრიტანეთის სახით ყველაზე ძლიერი მხარდაჭერი ქვეყანა მისცა და ასევე ბრიტანეთი არის ქვეყანა, რომელიც ნატოში საქართველოს ინტეგრაციასაც ყველაზე აქტიურად უჭერს მხარს. კონკრეტული ურთიერთობის განვითარება ყოველ ახალ პერიოდში ადიოდა ახალ ეტაპზე. მაგალითისთვის გეტყვით, რომ ჯერ კიდევ 2012-13 წლებში ჩვენ დავიწყეთ ერთად მუშაობა ეგრეთ წოდებული ვორდროპის სტრატეგიულ დიალოგზე, რომელიც ეხლაც გრძელდება და ჩემი აზრით სტრატეგიული თანამშრომლობის შესახებ ხელშეკრულება, რომელსაც ხელი მოაწერეს ჩვენი ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრებმა, წარმოადგენს აი ამ ურთიერთობის ბუნებრივ გაგრძელებას. მას აქვს ერთგვარი წინაპირობა, როგორც წესი ევროკავშირის წევრი ქვეყანა ბოლომდე დამოუკიდებელი არ არის თავის საგარეო ან სავაჭრო ურთიერთობებში. თუ კი რაიმე დადებითი შეიძლება ჰქონდეს ბრექსიტს, ევროკავშირიდან ბრიტანეთს გამოსვლას, ეს ის არის, რომ შემიძლია დარწმუნებული ვიყო, რომ ბრიტანეთი კიდე უფრო აქტიურად იქნება ჩაბმული საქართველოსთან თანამშრომლობაში და ეს ხელშეკრულებაც არის ერთგვარი ამის წინაპირობა. ბატონო გიორგი, ორმხრივ ურთიერთობებში მეორე პარტნიორი, ასე ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორი საქართველოსი, ამერიკის შეერთებული შტატებია. ამიტომ მნიშვნელოვანია ურთიერთობები ამერიკის შეერთებულ შტატებთან და რაზე მეტყველებს აი სულ ბოლოს დღეს მომხდარი ფაქტი, როცა ამერიკის სამხედრო გემმა და არაპირველად, ხო, წელს
ამერიკის სამხედრო გემს უმასპინძლა ქართულმა პორტმა. Რისი სიგნალია ეს ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან? ეს სიგნალი ძალიან მნიშვნელოვან დროს გაკეთდა, მიუხედავად იმისა, რომ მასში რაღაც განსაკუთრებული არაფერია, ეს არის გაგრძელება ჩვეულებრივი თანამშრომლობის, როდესაც შეერთებული შტატები თავისი ვთქვათ, ინტერესი საქართველოსთან თანამშრომლობის ნიშნად უკვე რეგულარულად აგზავნის თავის საზღვაო ხომალდებს, რეგულარულად საქართველოში ტარდება სამხედრო წვრთნები, რომელშიც მონაწილეობენ შეერთებული შტატების და სხვა ნატოს წევრი ქვეყნების შეიარაღებული ძალების წარმომადგენლები, მაგრამ ეს შემოსვლა, პორტერის შემოსვლა ბათუმის პორტში, ჩემი აზრით არის ძალიან მნიშვნელოვანი დრო, როდესაც გარკვეული ძალები ცდილობენ გააჩინონ ესეთი შეგრძნება, რომ აი დასავლელი პარტნიორები, შეერთებული შტატები აღარ არიან იმდენად დაინტერესებული ჩვენ ქვეყანასთან თანამშრომლობაში და შეიძლება ჩვენ ვთქვათ ეცადო რომ გაგვიჩინონ ერთგვარი შიშის შეგრძნება. Ну, ამიტომ გონია რომ ეს სარაკეტო გამანადგურებელი, რომელიც ახლა ბათუმის პორტში დგას, არის მშვენიერი ფიზიკური მაგალითი იმისა, რომ ჩვენი თანამშრომლობა გრძელდება დასახული გეგმით და იმედი მაქვს, რომ მიგვიყვანს ბევრად უფრო ჭიდრო სტრატეგიულ კავშირთან, რომელიც განზრახული გვაქვს და გამოხატული გვაქვს ეს განზრახვა ორივე მხარეს არაერთი დოკუმენტით. ბატონ გიორგი, მნიშვნელოვანია გავაგრძელოთ, ასე ვთქვათ, ნატოში გაწევრიანების როგორი პერსპექტივები აქვს ჩვენს ქვეყანას ამ საკითხზე საუბარი და სწორედ ბოლო დროინდელი ინიციატივა, რაც გულისხმობდა ნატოში გაწევრიანებისას მეხუთე მუხლის აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონზე არ გავრცელების შესახებ. თქვენ როგორ შეაფასებთ ამ ინიციატივას? გამომდინარე იქედან, რომ აღნიშნულმა ინიციატივამ აზრთა სხვადასხვაობა და ერთგვარი დაპირისპირება გამოიწვია საზოგადოების სხვადასხვა წევრს შორის. რამდენად რეალურია ეს ინიციატივა და როგორი შეიძლება იყოს ჩვენი ქვეყნის გზა ნატოსკენ? მე არ მიყვარს საერთოდ მკვეთრი გამონათქვამები და ბოლოდიში ვიხდი წინასწარ თუ მოგეჩვენათ, რომ ეს ნუტათ ესეთი მკვახე ნათქვამია. ჩემი აზრით არანაირი აზრთა სხვადასხვაობა არ არსებობს. არსებობს გარკვეული ჯგუფი პრორუსული პირდაპირ ვიტყვი ძალებისა, რომლებიც ცდილობენ ეს ინიციატივა წარმოაჩინონ თითქოს საქართველოს ნატოში გაწევრიანებით ემუქრება სამართლებრივად უარის თქმა აფხაზეთზე და სამაჩაბლოზე. ეს არის აბსოლუტური ტყუილი. პირველი ის, რომ ნატოს მეხუთე მუხლი, რომელიც ნიშნავს ქვეყანაზე თავდასხმის შემთხვევაში ყველა ნატოს სხვა წევრების მიერ მის დასაცავად გამოსვლას, რომ ეს მუხლი არ გავრცელდეს მთელ ტერიტორიაზე, ამის პრეცედენტი არსებობს და ამის პრეცედენტი არის ევროპაში ყველაზე დიდი ქვეყანა გერმანია, რომელიც მიიღეს აღმოსავლეთ გერმანიის გარეშე, მიუხედავად იმისა, რომ გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკას არასდროს უთქვავს უარი ერთიან გერმანიას. ეს ერთი. მეორე, უფრო მეტიც, ნატოს მეხუთე მუხლი არ ვრცელდება ნატოს დამფუძნებელი ქვეყნის ამერიკის შეერთებული შტატების მთელ ტერიტორიაზე, როგორიც არის ჰავაი და როგორიც არის გუამი. კიდევ პრეცედენტი 1982 წელს დიდ ბრიტანეთს ჰქონდა ომი არგენტინასთან ფოლკლენდის კუნძულების გამო და ნატოს მეხუთე მუხლი არ გავრცელებულა ამ ტერიტორიაზე. ეს არანაირად არნიშნავდა, რომ ბრიტანეთი, ამერიკის შეერთებული შტატები ან გერმანია ბოლომდე არ იყო დაცული, ან რომ ისინი ამბობდნენ თავიანთ სუვერენულ უფლებებზე იმ ტერიტორიებზე, რომელზედაც ეს არ ვრცელდება. ამ მუხლის არ გავრცელება დროებით აფხაზეთზე მხოლოდ იმას ნიშნავს, რომ დანარჩენი საქართველოს ნატოში შესვლა უფრო უმტკივნელოდ მოხდება, იმიტომ რომ ამ ტერიტორიაზე ჩვენ ამ წუთში არც ვაკონტროლებთ და მასზე გავრცელება ამ მუხლის არაფერს პრაქტიკულს არ გვაძლევს. ჩემი აზრით, ეს მოდელი არის ყველაზე უფრო რეალისტური და ეფექტური გზა ნატოსკენ, ისე რომ მის ხალით არ სუსტდება საქართველოს სუვერენიტეტი აფხაზეთზე და სამაჩაბლოს ტერიტორიებზე. ბატონო გიორგი, ჩვენ ნახეთ, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ჯარი გაიყვანა, ამბობენ ხოლმე, რომ გაყიდა ქურთები, ამ დროს ესეც გახდა რუსული ესეთი
პროპაგანდის ერთ-ერთი მკვეიბავი ამბავი გახდა. ამავდროულად ჩვენ ხედავთ, რომ ლუკოფის ინიციატივამაც რაღაც რუსულ პროპაგანდას შეიძლება ითქვას, რომ რაღაც საკვები დაუყარა. რატო უწევთ ჩვენს პარტნიორებს ჩვენს ნაცვლად იმაზე ფიქრი, რომ რაღაცა ალტერნატივები მოიფიქრონ, როგორ შეიძლება მიგვიღონ ამ გაერთიანებაში ნატოში, ჩვენით რას ვაკეთებთ იმისთვის, რომ ჩვენით მოვიფიქროთ რაიმე ალტერნატივა, თუ ეს არ მოგწონს და ამავდროულად ამის პარალელურად გავრცელებულ რუსულ პროპაგანდას როგორ უნდა დაუპირისპირდეთ? ბანო ახაზ, მე სამწუხაროდ გეთანხმები კი არა და თვითონ იმ აზრის ვარ, რომ ჩვენი ხელისუფლება უნდა აკეთებდეს მეც უფრო პროაქტიული უნდა იყოს, როგორც ნატოსთან და სხვა დასავლელ პარტნიორებთან ურთიერთობაში, ისე არაჩვეულებრივად წარმოუდგენელად გაფურჩქნილ პრორუსულ აგიტაციასთან და პროპაგანდასთან დაპირისპირებაში, რასაც მე ვერ ხედავ. ეს არის წარმოუდგენელი უპრეცედენტო მასშტაბის შეტევა საქართველოს დამოუკიდებლობაზე, საქართველოს სუვერენიტეტზე და მის ევროპულ არჩევანზე პრორუსული ძალების მხრიდან. პრორუსული არა, რუსული ძალების მხრიდან, რომლებიც ზოგჯერ იყენებენ ადგილობრივ თავიანთ მოკავშირეებს. და დიახ, კიდევ ერთხელ ვამბობ სამწუხაროდ, ჩვენი ხელისუფლება ბევრად მეც უნდა აკეთებდეს ამ პროპაგანდასთან დასაპირისპირებლად და პროაქტიული დასავლური პოლიტიკის გასატარებლად. ამ ხრივ უზარმაზარი საქმეა გასაკეთებელი. ამ მიმართულებით სწორედ ძალიან საინტერესო ამბავი მოხდა წინ თვეში, შეიძლება ითქვას. მინისტრის ალკალიანი შეხვდა თავის რუს კოლეგას და ახლა ვრცელდება ინფორმაცია, რომ შეიძლება გახარიაც შეხვდეს პუტინს. აი ამ მოვლენასთან დაკავშირებით თქვენ რა ახსნა გექნებათ და რა დამოკიდებულება ამ თემაზე და მოლოდინები, რა თქმა უნდა? ხო, ну, ჯერ ერთი არავის უთქვამს სინამდვილეში რაზე ელაპარაკეს. ბატონი ზალკალიანი ამბობს, რომ ელაპარაკა ოკუპაციაზე, საპირისპიროს ამბობს ბატონი ლავროვი. ეს ერთი. მეორე, მე არ ვიცი რა სტრატეგია აქვს ამ ხელისუფლებას, იმიტომ რომ მოსვლისთანავე მისი ძირითადი, ასე ვთქვათ, საქმიანობა რუსეთის ფრონტზე ემსახურებოდა იმას, რომ ერთგვარად დაეთქო და დაეთკბო მასთან რიტორიკა ყველა პრობლემის, მაგრამამდე არსებულ პრობლემის წინა ხელისუფლებაზე გადაბრალებით. რაც უბრალოდ ძალიან არაწინდახედული ნაბიჯია, როდესაც ჩვენ ადანაშაულებ მაგალითად წინა ხელისუფლებას, ან კონკრეტულად პრეზიდენტ სააკაშვილს რაღაც პრობლემაში, ან სინამდვილეში საქართველოს დანაშაულს აღიარებ, რაც ყველასთვის ცუდია, ეს ეროვნული ინტერესისთვის არის ძალიან ცუდი. ეს ერთი. მეორე, რუსეთის ისტორია ცოტათი მაინც უნდა იცოდე და მისი მოქმედების სტილი, რომ მიხვდე, რომ ერთი ერთზე მასთან დაჯდომით, მოლაპარაკებით ვერაფერს მიიღებ. ყოველ ჯერზე, როდესაც რუსეთთან საქართველოს აღმოჩენილა მოლაპარაკებს მაგიდაზე, ის მხოლოდ და მხოლოდ აფიქსირებდა მის მიერ უკვე მიღწეულს და აიძულებდა საქართველოს მეტი დათმობა, მეტ დათმობაზე წასულიყო და მე ამ შეთანხმებასაც არასრულებდა. ასე დავკარგეთ ჩვენ სოხუმი და უამრავდეთ, ეს ჩვენ თვალწინ განვითარებული ისტორია. ასე რომ რუსეთთან ერთ-ერთზე მოხვედრა, მე არ ვამბობ, რომ არ არის საჭირო მოლაპარაკება, მტერსაც უნდა ელაპარაკო, ომის დროსაც უნდა ელაპარაკო. მაგრამ ჩვენი გამოცდილებაა, რომ საერთაშორისო პარტნიორების მხარდაჭერის გარეშე რუსეთთან მარტო ერთ-ერთზე დარჩენა ნიშნავს იმას, რომ რუსეთი უფრო ადვილად დაიკანონებს ძალით უკანონოდ მიღებულს და კიდევ უფრო მეტად დააზარალებს საქართველოს ეროვნულ ინტერესს. და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამ შეხვედრების მზადებისას ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლები ამას გაითვალისწინებენ. ბატონო გიორგი, თქვენ ახსენეთ, რომ საქართველოს ხელისუფლება უფრო პროაქტიულად უნდა იმუშაოს იმისთვის, რომ საქართველოს რჩებოდეს დღის წესრიგში ევროპული სახელმწიფოებისთვის. ამავდროულად ჩვენ ხედავთ, რომ ევროპაში რაღაც მემარჯვენე პოპულიზმი, მათ შორის რუსული გავლენები ევროპაშიც, მათ შორის ევროკავშირის წევრ ქვეყნებში იზრდება. ამ პირობებში რა უნდა გააკეთოს საქართველოს ხელისუფლებამ და საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრომ, მათ შორის საელჩოებმა, რომლებიც უცხო ქვეყნის ტერიტორიაზე გვაქვს, იმისთვის, რომ დავრჩეთ რადარებზე, როგორც რო გადავაკეთოთ ბატონ მარგოლაშვილის ფრაზა. ჯერ ეს ერთი მე ვურჩევ, ეტყობა რბილად თქვენ, მე ვურჩევ ჩვენ ხელისუფლებას თვითონ არ ქონდეს ერთგვარი ფლირტი საკუთარ ультрамემარჯვენეებთან და რადიკალურ ანტიდასავლურ
ჯგუფებთან, ეს ერთი, მეორე, რომ ვახსენეთ რუსული პროპაგანდა, უბრალოდ არასაკმარის კი არ აკეთებს, პირდაპირ აფინანსებს რუსული პროპაგანდის გამახორციელებელ გარკვეულ გამოცემებს. ეს არის ფაქტი, მარტივი ფაქტია. ასე რომ, ჯობია რომ, ვთქვათ, იმ განცხადებებთან შესაბამისობაში იმოქმედოს ჩვენა ხელისუფლებამ, რომლითაც თითქოს ის არის პრო-დასავლური კურსის გამგრძელებელი. მადლობა. და დიახ, რა თქმა უნდა, ბევრად უფრო აქტიურად საჭიროა თანამშრომლობა ჩვენს დასავლელ პარტნიორებთან. მადლობა ბატონო გიორგი, რომ იყავით ჩვენთან ერთად. გიორგი ბადრიძე, საქართველოს ყოფილი ელჩი დიდი ბრიტანეთისა და ჩრდილოეთ ირლანდიის გაერთიანებულ სამეფოში, საკმაოდ ცელი საუბარი შედგა და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ იმისთვის, რომ დაგვითმოდით. მადლობა. კარგად გზანდებოდეთ ბატონო გიორგი. და ჩვენ დავიძრათ პრინციპში შემდეგ ჰეშტეგ ისკე. ძალიან საინტერესო ჰეშტეგია, ცოტა რბილია იმ თემასთან შედარებით, რაც საუბრობდით ხო ამ ნაწილში. ბათუმის დინამო თამაშობს პარასკევს საჩემპიონო ფინიშის ხაზზეა ახლა გასული მთელი ბათუმი ველოდებით როგორ დამთავრდება საქართველოს ჩემპიონატი ფეხბურთში და სიუჟეტი თემატური იქნება რა თქმა უნდა პირველ რიგში მოუწოდებთ ყველას რომ პარასკევს თამაშია და მოვიდეთ და გულშემატკივროთ ბათუმის დინამოს და გულშემატკივროთ ისე როგორც აი ერთ-ერთი გულშემატკივარი რომელზეც არის სიუჟეტი უსინათლო ხომაგი ბათუმის დინამოსი გულშემატკივროს შეიძლება ითქვას შეუსვენებლად ამდენი წლებია მათ შორის დაბალ დივიზიონში დაქვეითებულ ბათუმის დინამოსაც შეიძლება უწოდოთ. ნამდვილად. ნახოთ ეს სიუჟეტი და დავუმატოთ. სიუჟეტი, რომელიც ლევან დევაძემ მოამზადა. რა თქმა უნდა, ლევან დევაძემ და გიორგი გოგავა იყო ოპერატორი, როგორც მახსოვს. ნახოთ სიუჟეტი და დავუმატოთ ეთერში. ჯერ ადგილი უნდა დავიჭიროთ. ბათუმში ჯერჯერობით არ გახსნილა ის სტადიონი, რომ აუშვათ შევავსოთ, მაგრამ ყველანაირად ბათუმის დინამო ჩემი ცხოვრების ნაწილია და ყოველთვის ვცდილობ რომ ადრე მოვიდე. დილით, უკვე როდესაც ვიცი რომ ეს დღეს არის კალენდარული მატჩი, იმ დღეს თადარიგს ვიჭერ, ყველანაირ საქმეს ვამთავრებ და მოვდივარ ჩემი გუნდის საგულშემატკივრად. დინამო! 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 1969 წლიდან ვესტრები ბათუმის დინამოს თითქმის შესაძლებლობისგან გამომდინარე ვესტრები ბათუმის დინამოს საშინაო მატჩებს. ბათუმში მაინც სხვანაირი გულშემატკივარია. ჩვენ განსაკუთრებით გვიყვარ ჩვენი დინამო და ჩვენ გვჯერა მათი. იყო ბათუმის დინამოსთვის ყოველ კარგი წლების მახსოვს მე. მახსოვს დაუშვათ ისეთი წლები სამწუხაროდ მე ის წლები არ ვიცი, არ ვიყავი აქეთ, როდესაც ბათუმის დინამო ჯერ სტადიონი დაუნგრიეს მავანმა და მავანმა და შემდეგ გუნდი საერთოდ ჩავიდა დაბალ ლიგაში. Ну, ეს რა თქმა უნდა ძალიან სირცხვილი იყო იმ დროინდელი ხელისუფლების ნებისმიერ შტო მე არ ვიცი, არ გამოვყო ბარავის. ეს იყო როდესაც აჭარის ავტონომიური რესპუბლიკაში ერთი გუნდი ვერ შეინარჩუნეს და ამ დონეზე მოკლეს ფეხბურთი აჭარაში. რა შეეხება დღევანდელ დღეს ბათუმის დინამო სულ ერთი ნაბიჯი ან ორი ნაბიჯი აშორებს საქართველოს ჩემპიონობამდე. ჯერ არასდროს არ ყოფილა ბათუმის დინამო საქართველოს ჩემპიონი და ჩვენ გვჯერა, მე პირადად მჯერა ჩვენი ბიჭების, ჩვენი დინამოსი. ამდენ ხალხს აქ მოსულ გულშემატკივარს ბათუმის დინამო უყურადღებოდ არ დატოვებს. წინ დინამო, წინ ბათუმის დინამო, მხოლოდ გამარჯვება. ნუ დღევანდელ შეხვედრა, რა თქმა უნდა, რთული თამაშია. მე არ ვიტყვი იმას, რომ ბათუმის დინამოს იოლი გასაირნება ექნება სამურთავოსთან, მაგრამ მე-12-ე მაყურებელი, მე-12-ე მოთამაშე ჩვენ ვართ. მე-12-ე და ყველანაირად მე მჯერა დღეს 99% ბათუმის დინამო საბურთალოს დაამარცხებს. ადრე პირატები არიყო, მაგრამ ვისაც ძველი სტადიონი ახსოვს, აღმოსავლეთი მხარე ჯუნგლები იყო. თითქმის იგივე იმა ჯუნგლებზე და ყველა იგივე მოვლენებს ასრულებდა. მაგრამ პირატები, რასაც დღეს აკეთებ მე ბათუმის დინამოსთვის, ეს არის მისასალმებელი. ყოჩახ, ბარაკა, მაგ ბიჭებს. ადამი სიმღერები მეტნაკლებად ყველა ვიცი და თუ ვიგებ და кай ხასიათზე ვარ უყვები და მე რა თქმა უნდა მე ბათუმის დინამოს საგებას ძალიან განვიცდი მე სხვანაირად განვიცდი ნებისმიერი გუნდისთვის ჩემპიონობა ეს არის სანუკვარი ოცნება თავის ქვეყნის ჩემპიონობა მაგრამ ბათუმის დინამო წეღანაც აღნიშნე რომ ჯერ არ ყოფილა ჩემპიონი საქართველოს ჩემპიონი აქვს მოპოვებული საქართველოს თასის უპირთასი ნუ ევროპაზეც ნათამაშია ძალიან გარკვეული გამოცდილება აქვს თუ გინდა
Ну, ам Батумис Динамос შემადგენლობიდან გარკვეული გამოცდილება აქვს ბიჭებს, ისაც ევროპის ასებზე აქვს ნათამაშები, მაგრამ ნუ ეს ჩემპიონობა თუ ბათუმი თუ კი არა მე მჯერა რომ ბათუმის დინამო 95-98% წელს ჩემპიონი გახდება. ხო და ეს იქნება ძალიან დიდი ენთუზიაზმი. თუ გინდათ ჩვენი მომავალი თაობისთვის, აი მომავალი ფეხბურთელებისთვის, ვინც ვარჯიშობს დღეს ბათუმის დინამოს აი ამ ანგლისის ბაზაზე. ბათუმის დინამოს ყველა გუნდს შემადგენლობას მიულოცავთ დღევანდელი დღე. ბათუმის დინამომ კიდევ ერთი ნაბიჯი გადადგა ჩემპიონობისკენ. მე მინდა კიდევ ერთხელ თან ბათუმს და საქართველოს მიულოცავს აგენტად ეს იყვარდეთ ქართული ფეხბურთი, უყვარდეთ ქართული ფეხბურთი. ბათუმის დინამოს ჩვენ დაუბრუნდით ეთერში, მახვილი თვალი შენიშნავდა, რომ საურთავოსან მატჩის დროსაა გადაღებული ეს სიუჟეტი, შესანიშნავ გამარჯვება მოიპოვეთ მაშინ. და იმის თუ გვინდა, რომ ჩვენი ქალაქის გუნდმა ამ პარასკევსაც მოიპოვოს ეს შესანიშნავი გამარჯვება, მოვიდეთ ყველა სტადიონზე, უკომაგოთ ბათუმის დინამოს, მათ შორის ჩვენც იქ ვიქნებით, თუ ჩვენს მაყურებელს ჩვენი გაცნობა უნდა პირადად, ჩვენც იქ ვიქნებით და შეგხვდებით, მეგობრებო. შევახსენეთ, რომ თამაში არის 25 ოქტომბერს, პარასკევს 19 საათზე. ჩვენი გადაცემა კი ამ თემით, ამ ჰეშტეგით დღეს დასრულდა. შევხვდებით ხვალ 19 საათზე. კარგად ბრძანდებით.